დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გაცნობოთ ესეთი ინფორმაცია. საქართველოში არსებობს ესეთი ჯგუფი, რომელსაც ჰქვია ავანტე და ეს გახლავთ ჰოსპიტალების მართვის ჯგუფი. მის შემადგენლობაში შედის რამდენიმე კლინიკა თბილისში, ასევე ბათუმში. იაშვილის კლინიკა, რომელიც თქვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, ირაკლი ციციშვილის სახელობის კლინიკა, რევმატოლოგიის ინსტიტუტი, ასევე ახალი სიცოცხლის სამშობიარო სახლი და ბათუმის პედიატრიული კლინიკები. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს მასშტაბით დავიწყოთ აქციები საქველმოქმედო, რაც მოიცავს გასინჯვებს, როგორც დედათა და განსაკუთრებით იქნება ეს დედათა და ბავშვთა კუთხით, მაგრამ შემდგომში ვაპირებთ, რომ მოვიცვათ კონტინგენტი სრულიად. ეს იქნება როგორც სოციალურად დაუცველი მოსახლეობა, ჩვენ უკვე გქონდა ერთი გასვლა, იცი თქვენ კახეთში მოსახლეობა დაზარალდა სტიქის შედეგად და ჩვენ წინაკვირას თელავში გქონდა გასვლა, იყო ასევე გურჯაანში, მაგრამ კონკრეტულად ხვალ იმართება აქცია აგვისტოს ომის კვირეულის ფარგლებში. პრაქტიკულად ჩვენ ამ აქციას დავხურავთ, ჩვენი აქციით დავხურავთ კვირეულს. ეს მოხდება გორში, კომპაქტურად არის ჩასახლებული თქვენიცი დევნილები კარალეთის, სოფელ კარალეთის ტერიტორიაზე, ასევე იქ არის ორი ჩასახლება, საკმაოდ დიდი რაოდენობით არის სამწუხაროდ მოსახლეობა და ხვალ ჩვენ მივემგზავრებით გორში, იქნებიან პედიატრები და ყველა პროფილის ექიმები, რომლებიც 0-დან 18 წლამდე ბავშვების გასინჯვას მოახდენენ აბსოლუტურად ყველა ნოზოლოგიის მიხედვით, ასევე იქნება სამშობიარო სახლიდან გინეკოლოგები, რომლებიც მოახდენენ ქალბატონების გასინჯვას. თქვენ იცით, რომ 40 წლის ზევით ქალბატონ სანდრას აქვს სკრინინგის პროგრამა და ხდება ქალბატონების გასინჯვა, მაგრამ ჩვენ მოვიცავთ რეპროდუქციული ასაკის ქალბატონებს 18-დან 40 წლამდე, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ იქ თუ კი მობძანდება ქალბატონი 40 წლის ზემოთ, მათ უარს ვეტყვით, მოხდება მათი გამოკვლევა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ კი იქ მოხდა აღმოჩენა რაიმე ისეთი რთული პათოლოგიის და იქნება სასტაციონარე, ჩვენ თავზე ავიღებთ მათ მკურნალობას, გადმოყვანას და რა თქმა უნდა დახმარებას როგორც დედების, ასევე ბავშვების. არ შემიძლია ხაზი არ გავუსვა იმას, რომ იაშვილის კლინიკაში არსებობს სახელმწიფო პროგრამა, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ფინანსდება, ეს გახლავთ 0-დან 6 წლამდე ბავშვთა გლობალური განვითარების და ასევე 5-დან 6 წლამდე ბავშვების სასკოლო მზაობის შესახებ პროგრამა, რომელიც იკვლევს აი ამ ბავშვებს, რამდენად არიან სწორად განვითარებული თავისი ასაკისთვის და ასევე სკოლისთვის მზად. ასევე ხვალ ეს ექიმთა ეს ჯგუფი, რომელსაც ქალტენი მაია წარმოადგენს, გასინჯავს სწორედ აი ამ ბავშვებს კომპაქტურად ჩასახლებული დევნილების. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ეს აქციები აუცილებლად გაგრძელდება, ძალიან ბევრ სოფელში არის საჭირო, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს სადაზღვეო პროგრამები და თქვენ ისით, რომ 1 სექტემბრიდან 0-დან 6 წლამდე ბავშვთა დაზღვევა იქნება უკვე შესული ძალაში, მაინც მე ვფიქრობ, რომ ზედმეტი არასოდეს არ არის პრევენციის ის თუნდაც ბავშვების და სრულიად მოსახლეობის გამოკვლევა. აი ამ კონკრეტულ პროგრამაზე მოგახსენებთ, ქალბატონი მაია, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ბავშვთა განვითარების პროგრამა და შემდეგ კიდევ პატარა ისეთი სიურპრიზი გვაქვს ჩვენი კლინიკების სახელით ჟურნალისტებისთვის და აი ამას შემდეგ ბოლოს მე მოგახსენებ. დიახ. მაია ხერხეულიძე, ბავშვთა განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, მედიცინის დოქტორი. შეიძლება დავწერო. მოგახსენებთ, რომ ნებისმიერი, თქვენც კარგად მოგახსენებათ, ნებისმიერი სტრესული სიტუაცია ყველაზე მეტად როგორც წესი აისახება ბავშვებზე და ქალებზე და სწორედ ძალიან ხშირად მოქმედებს არა მარტო ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, არამედ მათ განვითარებაზე და ხშირ შემთხვევაში ქცევაზე. სწორედ ამიტომ მოცემული პროგრამის ფარგლებში და ამ გასინჯვების დროს ჩვენ შევეხებით არამხოლოდ ბავშვთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასებას, არამხოლოდ ქალების ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასებას, არამედ აგრეთვე გამოვიკვლევთ ბავშვთა განვითარებას. დღესდღეობით ძალიან ბევრი პრობლემა წამოვიდა წინა პლანზე, ისეთი პრობლემები, როგორიც არის მოძრაობითი, ანუ მოტორული განვითარების შეფერხებები, მეტყველების განვითარების შეფერხებები, აუტიზმი, სხვათა შორის ძალიან მოიმატა ამ პრობლემებმა. სწორედ ამ კუთხით, სპეციფიური ტესტების მიხედვით,
ჩვენ გამოვიკვლევთ ყველა ბავშვს, რომელიც მოგმართავს აქციის ფარგლებში, აგრეთვე შეფასდება ქცევა ფსიქოლოგების მიერ. ეს აქცია იქნება მულტისექტორული, ანუ მოიცავს ყველა ვიწრო სპეციალისტის მონაწილეობას იმისთვის, რომ ჩვენ გამოვავლინოთ ყველა ის მინიმალური პრობლემა, რომელიც შესაძლებელია იყოს და შემდგომში სწორედ მართოთ, ან მოვახდინოთ ჩვენ საავადმყოფოში რეფერალი უფრო ღრმა გამოკვლევების მიზნით. Мне гоне мети арц არის. Да, мне მაქვს ახლა. А, эс акция იქნება. გამიწიეთ თუ ესე გიპას. ესე იგი, ეს აქცია, რა თქმა უნდა, ხვალინდელი აქცია იქნება, ხვალ მთელი დღის განმავლობაში, 20 ექიმი იქნება, როგორც გითხარით, თქვენ გიწერიათ, როგორი რომელი პროფილის ექიმები იქნებიან, იქ საკმაოდ ისეთი კომფორტული სამშობიერო სახლია და კლინიკა, სადაც დაგხვდებიან და მივიღებთ პაციენტებს, მაგრამ აი ამ კვირეულის ფარგლებში ხვალ იქნება, მაგრამ ჩვენ ვგეგმავთ, რომ პრაქტიკულად ყოველ შაბათს თუ არა, ორ კვირაში ერთხელ შაბათს მაინც ესეთი გასვლები გვექნება საქართველოს მთელი ტერიტორიის მასშტაბით და ამაზე ჩვენ კვლევებიც გქონდა გავაგზავნეთ შეკითხვა და მოთხოვნა, თუ კი ესე იგი სადმეს არის საჭიროება ამისი, იგივე სოფლების, იგივე თუნდაც კვალიფიციური ექიმები ქალაქებშიც თუ კი არის საჭირო და იცით თქვენ, რომ კვალიფიციური ექიმების ცოტა არის დეფიციტი, გახლავთ ამას ჩვენი ჯგუფი, ჰოსპიტალების მართვის ჯგუფი ავანტე, რომელიც აი ამ კლინიკების ერთგვარად ერთქოლგის ქვეშ მოაქცია, გადავწყვეტეთ, რომ ესეთი გავაკეთოთ და ესეთი ჯერთად ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ხოლმე ესეთი გასვლები, მაგრამ აი ესე კლინიკებს მასშტაბურად არ გამოუთქვამთ არავის სურვილი, ისი თქვენ და გეკნებათ ინფორმაცია, რომ აი ამ პროცესში ჩაერთონ. და მე არ შემიძლია არ გითხრათ ერთი რაღაცა, ის სწორედ ის პროგრამა, რასაც ქალტენი მაიაბძალიმ და 0-დან 6 წლამდე ბავშვების გლობალური განვითარების და 5-დან 6 წლამდე სასკოლო ასაკის მსაუბრის, ჩვენ გვინდა რომ გამოვაცხადოთ ჟურნალისტებისთვის და თქვენი მეშვეობით გადავცეთ ყველა ჟურნალისტს, ეს იქნება ტელევიზია, პრესა თუ რადიოს ჟურნალისტები, რომ თქვენი შვილებისთვის თუ შვილიშვილებისთვის ვისაც ყავთ, აი ამ ასაკში მისჯდება 0-დან 6 წლამდე, იაშვილის კლინიკის კარები ღია არის 15 სექტემბრის ჩათვლით, ვიდრე დაიწყება სკოლის პერიოდი და ეს გამოკვლევები თქვენი ბავშვებისთვის მოხდება უფასო. თუმცა ჩვენ 1 სექტემბრიდან ასევე ვაპირებთ, რომ საბავშვო ბაღების ბავშვების ანალოგიური კვლევა ჩავატაროთ, რომ გამოვლინდეთ რამდენად ჯანმრთელები არიან და რამდენად მზად არიან ჩვენი ბავშვები სკოლისთვის და ეს ერთგვარი პრევენცია და მედიცინაში ის თქვენ რომ პრევენციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მადლობა.